პირველი ივლისიდან ზალაში შედის დიფერენცირებული სატარიფო სისტემა მუნიციპალური ავტობუსებისა და თბილისის მეტროს მგზავრებისათვის. გადახდის ახალი სისტემა უფრო მოსახერხებელს და კომფორტულს გახდის მუნიციპალური ტრანსპორტის სარგებლობას. აბონემენტის ან მრავალჯერადი გამოყენების პლასტიკური ბარათის ეძენის შემთხვევაში ფასდაკლების სისტემა საშუალებას გაძლევს შეამციროთ მგზავრობის საფასო. სოციალური შეღავათების პაკეტის მოგონებირებისათვის, როგორც მეტროთი, ასევე ავტობუსებით მგზავრობა, კვლავინდებურად 10 თეთრი ღირება. ბარათების და აბონემენტების შეძენა შესაძლებელია მეტროს სადგურებში და ავტობუსებში. მგზავრე მუნიციპალური ტრანსპორტით, გამოიყენე ფასდაკლების სისტემა და თავად განსაზღვრე მგზავრობის საფასური.